მიიღო ბატონ ირაკლი კაკულიასთან და საქართველოს წევრებთან შეხვედრა. მე მათ გავაცანი ჩვენი შემდგომი გეგმა თუ რას ვაპირებთ. პირველ რიგში უნდა ჩაისვას ფანჯრები საბავშვო ბაღებში. მოხდება დაახლოებით გაზიფიცირება 5 სკოლამდე სამგზელო დაწესებულებაში გაზაფხულის თვეში და ჩატარდება მიმდინარე სარემონტო სამუშაოები. რაც შეეხება სამ საბავშვო ბაღს, რომელიც უნდა გაეკეთებინა რეგიონალური განვითარების ფონდს და დღესაც ეს აქტუალური საკითხია, ეს არის მინის საბავშვო ბაღი, რომელიც მდებარეობს კაცაძის ქუჩაზე. ეს არის მე-17 საბავშვო ბაღი, რომელიც აჭირებში და სარემონტო სამუშაოებს, ეს არის თამარ მეფის ქუჩაზე და ნომერ 5 საბავშვო ბაღი, რომელიც საჭიროებს რეაბილიტაციას. ეს არის 9 აპრილის ქუჩაზე. დაინტერესება, რა თქმა უნდა, მათგან იყო ძალიან დიდი და თუ ჩვენ ვერ შეწუდებით იმ 1 000 000 ნახევარს, რომელსაც ეს სამი ბაღი ითხოვს, წინება დავაყენე ასეთი მათ წინაში, რომ შეძენილი იქნას 2-სართულიანი სახლი, რომელიც კაცაძის ქუჩაზე მდებარე 50 ბარს მოემსახურება. ეს, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით არის წინადადება და მერთან მექნება შეხვედრა უმოკლეს დროში. იქაც დავაყენებ ამ საკითხს და ერთობლივი ძალით წელს გადაწყდება ამ ბაღების საკითხი.